Mogesal me bi. Yes, 10 noyembriya da çönüntsa PSP's grandios surprizebi tavsatse ligit 18 samakhalisebel gatamashebas. Tsels PSP-n gatamashebas chasartavat pretsendentod martivi pirobebi shesavo tavis moqmarebo. Namdulat zalyan martivi iqo rom chartuli qavis chvens gatamashebashi, imitom rom qoval atlarian shenazel da chori moqmarebeli gatamashebis ert bilets iqeb. Shesavamisat qvla uamrami erguli moqmarebeli chaerto am martvas grandios gatamashebas. Da prizebi da saçukrebis namdeli fairwork ikneba dges studiashi, ase rom dges tven vatamashebt. Akhalsakhali Mercedes GLA. 2000 lariani khelpasi 1 tslis ganmavlobashi. Da akhali garemontebuli bina M kvadratshi. Rogoria. Rak magaria zalyan da ratmaunda dgesats musikalurat aformets chvens gatamashebas jgupi Newtoni mogesalmebis megobrebo. Şey de asat satat motocak spesifikten gadaysa sürat gire bulu saçukrabi. Apara, da sanam dremandel pirul gamarcobuz gamovalendet. Bodit gavisenot yerda gavitsnot avgustos 18 avgustos gatamashebis gamarjobulebi. Khol video ekranze. Gagatsnot igblian adamianebs, romlebits 18 avgustos PSP's rigit 17-de zapkhulis gatamashebashi super prizebis plobelebi gaxtnen. Kalbatoni Mariam Ghebrishvili diasakhlisia. Წლების წინ სტენოგრაფისტად მუშაობდა, მაგრამ მას შემდეგ, რაც მეუღლეს მისი ყურადღება ყოველ წამიერას ჭირდება, ქალბატონი მარიამი აღარ მუშაობს და მხოლოდ ოჯახში საქმიანობს. ქალბატონ მარიამს დიდი ხანია ვიცნობ, ჩვენ მუდმივი მომხმარებელია. მე ვარ მარიამ ღებრიშვილი, ქართლიდან. 40 წელია ვცხოვრობ უკვე თბილისში, ხო? 40 წელი დიახ, 40 წელია ვცხოვრობ თბილისში. პროფესიით ვარ სტენოგრაფისტი. Უწინ ძალიან ის იყო ეს სტენოგრაფისტობა, ძალიან პოპულარული პროფესია იყო. ახლა ასადან ვმუშაობ. ყავს სამი შვილი, სამი ვაჟი მყავს. 18 აგვისტოს გათამაშებაში უამრავ ბილეთს შორის სწორედ მისმა ბილეთმა მოიგო 2000 ლარიანი ხელფასი 1 წლის განმავლობაში. ქალბატონ მარიამს ჯერა რომ ყველა ვინც PSP-ს გათამაშებაში მონაწილეობს, ერთ დღესაც აუცილებლად გახდება გამარჯვებული. შეიძინეთ PSP-ში წამალი და მოიგეთ სიხარული მეთქი. და ისეთ გამეხარდა, ეს არის მოგება მართლა. მოვიგეთ PSP მოგვაგებინა ეს სიხარული. იმედი არასოდეს არ უნდა დაკარგონ, აუცილებლად დღეს არა ხოლმე მაინც გაუმართლდებათ. ვლადიმერ ბაზაიარი ახალგაზრდა კაცია, რომელიც კერძო სკოლაში ხელოვნებას ასწავლის, მშობლებთან და დასთან ერთად ცხოვრობს. ვარ ვლადიმერ ბაზაიანი, ამჟამად მუშაობ სკოლაში, ხელოვნების მასწავლებელი და მენეჯერი ვარ, კერძო სკოლა რებუსი. ვუყურებდი კინო და რა ტელეფონი ავიღე და ძალიან ცუდად ისმოდა ხმა. ხო და რო გამოვედი სხვა ოთახში და ჩავთე ტელევიზორი როგორც მითხრეს, ჩართე ურთავი ორი. როჩავთ და დავინახე რომ იქიდან მირეკავენ, უჩებ ნერვიულებისგან დავიბენ და მივესწრი მამაცემს ორმელი. მანქანა ყავთ, მოასმაგილად პასუხი. არა ყავთ მანქანა. მე არა ყავთ, როგორ არა ყავთ ვანქანა. ESP-ს გათამაშებაში ვლადიმერის იღბლიანა ბილეთმა ახალთახალი 2016 წლის Mercedes GLA მოიგო. ეს ვლადიმერის ცხოვრებაში პირველი სურპრიზი და სერიოზული საჩუქარია, რისთვისაც PSP-ს აფთიაქის ბათუმელ ფარმაცევტს უხდის მადლობას, რომელმაც ბარათის გახსნა შესთავაზა და ის ბილეთი გადასცა, რომლითაც ვლადიმერმა ახალთახალი Mercedes GLA მოიგო. ეს მანქანა არის ჩემ ცხოვრებაში ყველაზე კაი საჩუქარი, ყველაზე მაგარი საჩუქარი, ყველაზე მხიარული საჩუქარი და ძალიან დიდი მადლობას გიხდით PSP-ს. ქალბატონი როქსანა ფიფიას მეუღლე გალის რაიონში, სოფელ ოდობაიაში დაიბადა და 24 წლის წინ დატოვა მშობლიური სახლი. დაიბადე აფხაზეთში, ოდობაი გალის რაიონში დაიბადე, გამოვედი, სადღაც 25 წელია, ყველა ცოლი მივარ.
მათ პატარა ოჯახს საკუთარი ჭერი არასდროს ჰქონიათ. როგორც თავად ამბობს, თავშესაფარი აქ ჰქონდათ. Და PSP-ს გათამაშება მათი ცხოვრების ყველაზე სანუკვარი ოცნება ასრულა. გადმოვედით აქეთ. იმაში საჩინოში. ცხოვრობდი ბაბუაჩემის ძველ ნასახლარში. ცოტა ხანს ცხოვრობდი დროებით, პირობები არ ჰქონდა და გადმოვედი აქ ჩემ მშობლებთან. თავშესაფარს არცად არ მაქვს. ვარ უსახკარო. ჩემი მეუღლე დევნილია. არცად არ მუშაობს. ვარ მუშევარი. და წვალობთ. აკეთი კი დავდივართ. ახლა როქსანა ფიფიას ოჯახი თბილისში, M კვადრატში გარემონტებულ ბინაში ცხოვრობს. მათ არც რემონტზე, სამზარეულოს და აბაზანის მოწყობაზე დაშჭირდებათ ფიქრი. რადგან ეს ყველაფერი PSP-სგან მათ ბინასთან ერთად გადაეცათ. მადლობა PSP-ს, მადლობა წამყვანებს, კომპანიას და სულ წარმატებას ასეთი საჩქარი გამიკეთა. PSP-ს გათამაშების დღე სტუმრად იყო მშობლიურ მხარეში, აგვისტოს თვეში, მთელი ოჯახი თბილისში, საკუთარ ბინაში გადავიდა საცხოვრებლად. სამზარეულოს მომეწონა ასე, ისე აფასანა მომეწონა ყველაფერი, ასე და ყველაფერი ის არის. ამაზე და ყოფდათ. ძალიან ყაფი ვარ, ბედნიერი ვარ, სახარებული ვარ. ეს ადამიანები PSP-ს გამარჯვებულ 131 ოჯახს შეუერთდნენ. PSP-სთან ერთად ჯანმრთელობა და წარმატება ხომ ასე ადვილად ხელმისაწვდომია. ას მაგაცია მონარა, რომელსაც პრესტიჟებს ის ადამიანი, რომელსაც ეს სასიცოცხლოდ სჭირდება და თან მინიმუმ 3-მა და კიდე ბევრმა ადამიანმა დაიჯერა, რომ ეს რეალობაა და ეს შესაძლებელია თქვენ დაგემართოთ. მოკლედ მე მგონი აღარ დავაყოვნოთ, დავიწყოთ მე-18 შემოდგომის გათამაშება და პირველი იღბლიანი გამოვავლინოთ, რომელიც 2000 ლარია ხელფას მოიგებს. ერთი წლის განმავლობაში ყოველთვის არაფერში 2000 ლარი, მხოლოდ ბილეთის ჩაგდებაში. თუმცა სანამ გამოვავლინეთ პირველ გამარჯვებულს, მე ერთი ინფორმაციაც კიდე მინდა უთხრას მაყურებელს, რომ ნოემბერი PSP-ში არის ბავშვთა თვე, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ გეკუთვნით ფასდაკლებები და საჩუქრები ბავშვთა საფენებზე, ნებაზე, საჩუქრებზე და ასე შემდეგ. და სხვადასხვა ეს აქცია ვრცელდება ფრანგული ბრენდის ბიოდერმა საბავშვო პროდუქციაზე და შემდგომისა და ზამთრის სეზონზე ძალიან აქტუალურია იტალიური ნებულაიზერის შეცვლის შემთხვევაში ცხვირის ასპირატორების საჩუქრად გადმოკეთება. ასევე მინდა გავახარო მამაკაცები და თქვენ შეგიძლიათ უკვე შეიძინოთ PSP-ში ესპანური ბრენდი ლეას მამაკაცის თავის მოვლის და პარფუმის საშუალებები. ლეა უკვე 200 წელია ესპანელი მამაკაცების საყვარელი ბრენდია ეს. PSP ხო მამაკაცებზე ზრუნავს, ქალებზეც, ბავშვებზეც და სხვათა შორის განახლებულ ახალი კონცეფციის აფთიაქებში გარკვეულ დღეებში ქალებს კვლავ უტარდებათ უფასო მაკიაჟის აქციები ალექს ავიენის კოსმეტიკით. დოლურა, დავატრიალე ამასობაში დოლურა. თუმცა მე ერთ რამეს კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს. შეიძლება ერთი პიროვნების ბილეთი რამდენჯერმე ამოვიდეს და ესე უნდა ვთქვათ, რომ გათამაშების წესების თანახმად ერთი მომხმარებელი მხოლოდ ერთ პრიზს იღებს. ასე რომ არის ამბობთ. აბა, პირველი იღბლიანი მანიკო. ამ მომენტში. შენს ხელებს ლოცავს, ხოიცი ყველა. ვიცი და იმედი მაქვს ასევე გავაგრძელებ. თუმცა უბრალოდ თავის დარუნა ამოვიდეს. აი მე უნდა მოვძებნო იღბლიანი ადამიანი. აჰა. და ეს გახლავთ. ეს ნომერი გახლავთ. 0 2 5 9 2 7 5 ეს არის რეგისტრაციის ნომერი. ეს არის ბილეთის ნომერი, ნახოთ ვინ არის ამ ბილეთის მფლობელი. გავიგებთ ძალიან მალე, რომელიც მოიგებს რას რომანსა. 2000 ლარი ხელფასს. ერთი წლის განმავლობაში თან, რა კარგი. მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე სასურველი საჩუქარია ყველა ადამიანისთვის. 2000 ლარი. შეიძლება ძალიან გვინდა რომ ეს ადამიანი იყოს ხაზზე, უპასუხოს ტელეფონს. მოსაუბრეს, თუ გვიხურებს ხომ თლად, კარგი? მისი ვინაობა კი გახლავთ? ძალიან იღბლიანი არა. ძალიან იღბლიანი. იმიტომ რომ 3 მილიონამდე ბილეთი ყრია, იცით ამ დოლურაში 3 მილიონამდე. ეს გახლავთ? ბეჟან? ჩიხორლიშვილი ბეჟანი. მოგესალმებით ბეჟანი. თუ დაგელაპარაკებთ ძალიან კარგი იქნება. მისი ნომერი კი გახლავთ? 593 39 2 ბოლორციც არ ვასახელე. აბა ბეჟან, ეხლა თავარია რომ გვიპასუხოთ. ბატონო ბეჟან. დაგელაპარაკოთ, გავესაუბროთ.
გავიდა. ეს უკვე კარგის ნიშანია, გავიდა. ქათიშული არა აქვს ტელეფონი რა თავარი. ბატონო ბეჟან, გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? მადლობთ. მეც კარგად. სად ბრძანდებით? თუ საიდუმ ვარ არის? სახლში ვარ. სახლში ხარ? თბილისში ცხოვრობთ? Ara qarelshi. Damalaparake, damalaparake ra qurmili momets. Televizors ko aruqurebt, televizors. Ara, ara aruqurebt. Ara mere. Aruqurebt, aritsit. Romel aqtebe ro unda gadartos. Stadionze gadartia, ba. Gadartia, ba, gadart. Sastrakot. Kho gismend, aba ekhla gismend. Ekhla tan gismend da tan khedavt, kho? Khedavt, kho. ესეკი ალბათ უკვე მიხვდით რომ ჩვენ გიკავშირდებით PSP-ს ამახალისებელი გათამაშებიდან. შემდგომი სეზონია. არაჩვეულებრივი პრიზები გვაქვს. დოლურაში 3 მილიონამდე ბილეთი იყო და ამოვიდა თქვენი. აი ესეთი იღბლიანი ბრძანდებით, ალბათ გაგეხარდათ, ხო? რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი. ბატონო ბეჟან, მუშაობს, დაკავებული ბრძანდებით? ისა მუშაობ კი? მუშაობთ. შვენიერი, ძალიან კარგი. მაგოფილი იქნებით თქვენი სამსახურით, მაგრამ განაგზავნეთ. დამატებითი შემოსავალი არ გაცხენთ, ხო? დიახ, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, კერძოდ ყოველთვე 2000 ლარის რაოდენობის ხელფასი რომ მიიღოთ, ასე ვთქვათ, PSP-სგან ხომ გინდა? მინდა, მინდა. აი, მოიგეთ 2000 ლარიანი ხელფასი. ერთი წლის განმავლობაში. ოღონდ დიდი მადლობა. უმეტესი მადლობა. აი, ეჟა, ეს ძალია. შენც გეკნება ჩემი ოჯახის ბარათი, ხო? უკვე დიდი ხანია. ალბათ აგროვებ ღიმილებს, შემდეგ ის შევ საჩუქრობ. მე ასე ვიქცევი მაგალითად, მაგრამ იცოდი რომ დამატებითი ფასდაკლება შეგიძლია მიიღო ბარათის მფლობელმა. როგორ ეს? ანუ ესე იგი სამშაბათს, ოთხშაბათს და პარასხევს რო ისედაც დაბალი ფასებია და ამასთან დამატებით კიდე ფასდაკლება? სწორედ ასეა. დამატებით 5%-იანი ფასდაკლება, მიუხედავად იმისა, რა დღეა. მხოლოდ იმიტომ რომ აი ეს ჯადოსნური ბარათი გაქვს. ძალიან კარგი, იმიტომ რომ PSP-სთან ურთიერთობა ხო სასიამოვნოსთან ერთად სასარგებლოც არის. ნამდვილად ასე. PSP ხომ მხოლოდ აფიაქი არ არის, ეს გაცილებით მეტია. დავიწყოთ დავატრიალოთ კიდე. დავატრიალე, იმიტომ რომ ახალთახალი გაკრიალებული ჭყვიალა Mercedes GLA ელოდება თავის ახალ იღბლიან მფლობელს, ჩემო მეგობარო. რომელს ალბათ ტელევიზორთან ზის და ე ბიჭო დაატრიალე, ე ბიჭო დაატრიალე. აბა, აბა, ხო და? აჰა, დავატრიალე. აბატო. აბა. ასე. დაიკაპიწე. კარგი ენერგეტიკით ჩაყავით. ხო, ხო, აი, კარგი. აბა. აბა, აბა, აბა. აბატო. რაი ხბალმა, აბა რა. ხბალმა გადაწყვიტა 100-ზე და მისი რეგისტრაციის ნომერი გახლავთ. 1 2 4 2 0 2 5. ასე ბა. მოიტანე დადე. და შევაგროვოთ სამივე ბილეთი. ჩვენ ძალიან მალე გავიგებთ, ვინ არის ამ ბილეთის მფლობელი. იღბლიანი მფლობელი. ხო, ზოგი შეიძლება ერთი ბილეთი აქვს, მაგრამ ასეთი პრიზი ძალიან ცოტა. ამ ბილეთის პატრონი კი გახლავთ ელენე ქარციძე. რომ უყურებთ ახალ ტელევიზორს, ალბათ ძალიან გაგეხარდებათ, თუ არ უყურებთ, რო დაგირეკავთ, მე რა გაგეხარდებათ და მოკლედ ურაკავთ ელენეს. 5 9 8 9 2 7 5 ბოლო 2 ციფს არ ვამბობთ. აბა ნახოთ. ელენე ესე იყო, ელენე. გამიდა. მე მგონი ყველა უკვე
და ტელევიზორთან ზიდა ყველა მოუთქმელა თეორია. გათამაშების დაწყებას ეხაც ესე იქნება ელენე. Telefonu su pasuhet Elene. Mahvara kucaklama. Şeyizleba rağası sakmayanım da mahvuda mutlu. Sizler samzara ulaşıyor da gazda şirame şişkinim daha resmi. Albat şesazlebeli an sadmik zaşıya da. İktab lekciyaz da ya da kamertuluyor. Hadi gert kalas huar gütsa da amden marçiye lopas. Huar ne basın huar. Tavidan da davrek ot. Kargit. Hadi gider kocadot. Bir meğret kutu çıkarar var. Sıra oy, şvidi kuti, balor çip sarvam bu. Elene, bir pasuket ra. Bir pasuket zali yank to. Tumtsa, ese sararis tragediya to. Tak abe ba. Uça puça pu pasuket da ekoba. Kidem da uça. Xor da ibenit. Kuen argat morekot, tu uçep nakhe telefoni, kuen da girekal, tegri argamova uralot. Ay tabi damsın diye. Aba numarı, kutu çıkarma, çıkar ori, şvidi kutu balor tip çıkarma mı? Tak idetra telefon. Gatishet kalbata noelin telefonu, geçir otta ya da irek eba. Tabi da. შეიძლება ნახა კიდევაც და დაბნეულობის გამო ვეპასუხობ. იცი, ეგეთი მოვლენებიც არსებობს ხოლმე გვანც. ხო, საერთოდ ძნელია დაჯერება ასეთი იღბლიანი რომ ხარ ადამიანი. კი. ალო? გისმენთ? ელენე ხართ? დიახ, ელენე ვარ. გამარჯობა, როგორ ხართ? გამარჯობა, კარგად. ჩვენც კარგად. თუ საიდუმლო არ არის? ვიცანით მართლა? ვერა? ვერა. თუ საიდუმლო არ არის, სად ბრძანდებით, სად ცხოვრობთ? Kutaisi. Kutaisi. Mokitxam tels Kutais. Mzias da qualaze tbil khalaks dedamitsaze. Automatsara dedamitsaze. Mets mogesalmebit moklet rogorts mikhvit Vaniko da Gvantsa girekalt Elene. Vaine. Elene zori chartet sastrapo. Apa ras geumrebit me chartet aba televizori tan ise ro dagvinakho. Rusaria ze. Aba romel arse unda charto. Aba? Ki akhlave. Ეხლავე. გადართეთ, ვიხარით რაგადაცემა გადის ახლა ეთერში. ელენე, თან შეგიძლიათ ლაპარაკი, ვიცი რომ ემოციი ხართ ახსავს ახლა. თან სამუშაოდ საკეთებ. როგორ ხართ? ვაიმე. ხო, ვაიმე არა. საკითხად? როგორ ძანდებით თან სამუშაოდ? რა? ხმარ გესმის? არა, მუშაობი თანთან. Tam tamam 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 მოკლედ ჩვენ დაგველაპარაკეთ ტელევიზორს ცოტახანი თავი დავანებოთ ხშირად მოგზაურობ თბილისში ბათუმში რა ვიცი ქუთაისიდან თბილისში კი ხშირად თბილისში დაამთავრეთ ნუ გადართ არა რაღაცა სერიოზი ყურება მომესი პულტი ო მამიკო რუსავიორზე მამიკო გთხოვთ რომ გადაურთოთ რუსავიორზე ტელევიზორიდან გელაპარაკებით პატივსემულო მამიკო Ocak istemrebiç mandarya, ho Elene. Nogoz gayin kwa. İdam. Kadar to mamam televizori. Rus haviyorze kadar to. Ama çavlatıcan, bu kutu yarmi içi. No? Zerik akbuç savun. Ara uşav, çöğeni hog esmi. İyim esmi. Moklet, et. Vayme, tabi nakam en goni. Vayme. Tbilisi dağım tavret, üniversitede. Ara, kutayı, kutayı. Kutay, Şenayga, Mercedes GLA.
დადასტო მამიკო მესეიგი როგორ ჩანს რუსავიორზე დიდი მადლობა მამიკოს და კარგად დაგვიდით კარგად შეხედეთ აჰე მოუდი ზიპინი ოჰო მართლა მართლა მოხდება ქურთები კი ასე მოკლეთ ჩვენი ეს პრინციპი ქურთაი მადლობა ყველა დიდი მადლობა პრესე ჯერაკ ჯერაკ დაგემშვიდობებით, დაგემშვიდობებით. მოკლედ კიდევ ერთი ადამიანი გავახარეთ, გვანცა რა კარგია, რა ბედნიერება. ქუთაისში გავუშვით ჩვენი მერსედესი. ხო, აა, წავა ქუთაისში ქუჩებში. სრიალით ჩავა. პი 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 პი. აი ესეთი ამბები იქნება. არ მოხდება თუ რავა? რა ვიცი, როგორ არ მოუხდება. მოკლედ ავტომობილიც გავათამაშეთ და კულმინაციურ მომენტს უახლოვდებით ნელ-ნელა? კულმინაციურ მომენტს კი უახლოვდებით. აი, ნახე რა ლამაზი გასაღებია ეს უკვე ნიშნავს, რომ დინა უნდა გავათამაშოთ. და რადგან ცოტა დრო რჩება ეთერის დასრულებამდე, მე მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, შეგახსენოთ, რომ წლევანდელი სიახლე ESP-ს ახალი კონცეფციის, ახალი ინოვაციური კონცეფციის 20-ზე მეტ აფთი აქვს უკვე თბილისის გარდა, შეგიძლიათ ესტუმროთ ქუთაისში, საგარეჯოში და ბათუმში. და ძალიან მალე ESP-ს 200-ი აფთი აქვს ახალი კონცეფციის წარდგება თქვენს წინ. ნამდვილად ამ კონცეფციის მთავარი საყრდენი კი უკვე კარგად მოგეხსენებათ, რომ არის ოჯახი, ჟოლოსფერი ყვითელი და მწვანე ფერების ზონირებით გამოირჩევა ახალი აფთი აქვს, ეს არის ოჯახზე ზრუნვის ზონა, მედიკამენტების ზონა, ანუ ჯანმრთელობის ზონა და სილამაზეზე ზრუნვა. მაგალითად, ჟოლოსფერი ეს ახალი სილამაზის ზრუნვის ზონა, რომელშიც შეგიძლიათ იყიოთ ევროპული და ფრანგული წამყვანი თავის მოვლის საშუალებების ბრენდები. ასევე ყვითელ ფერში არის გადაწყვეტილი ოჯახზე ზრუნვის ზონა, ეს განსაკუთრებით დაინტერესებს მათ, ვისაც ბავშვები ყავს, ან უბრალოდ თავის მოვლისთვის ახალ იდეებს, პროდუქტებს, აქციებს ეძებთ. ჯანმრთელობის ზონა კი გამოირჩევა მწვანე ფერი და აქ სრულიად სააფთიაქო პროდუქცია წარმოდგენილი და სხვათა შორის ქართულ მენეჯმენტთან ერთად ბრიტანელი ექსპერტები მუშაობდნენ ამ ახალი სრულიად ორიგინალური კონცეფციის შექმნაზე, რის შედეგადაც შექმნა ისეთი განსხვავებული აფთიაქი, ინოვაციური. და სხვათა შორის ინოვაციურობა და მუდმივად ერთი ნაბეჯით წიყოფნა, ეს გახლავთ ESP-ს მუშაობის მთავარი პრინციპი. ზუსტად ამიტომაც ამ ახალ კონცეფციას ეწოდა უფრო მეტი ვიდრე აფთიაქი. იმიტომ რომ გავიმეორე, ESP ხომ მხოლოდ აფთიაქი არ არის, ეს გაცილებით მეტია და არ დავატრიალოთ დოლურა რა სიტყვა. უნდა დაატრიალოთ სასტრაფოდ. სასტრაფოდ. აჰა, ესე. აბა. შევამოწმოთ. გარემონტებული ბინაელი თავის ახალ მაცხოვრებელს. აა. და ჰერ დერსკადო ატრიალე. ძანზე ვითხარ. არა უშავს, იმწები ალბათ. უბრალოდ აი ეს თვითმებურად რო ბილეთები მოდიან, ეს არ შეიძლება. აი თუ ვერ მიწუდები, აი. შენთვის დაუკვებელი სიმაღლეები არ არსებობს. არა, კაცო. არა. არა ვიტა შემთხვევაში და იღბლიანი კიდევ ერთი იღბლიანი ადამიანის ნომერი, რეგისტრაციის ნომერი გახლავთ ეს. 2 0 0 2 7 0 4. ასე ბატონო. ასე და ამგვარად ძან კარგია, მე მომწონს, როდესაც ჩვენ გამოვავლენთ ხოლმე ბილეთს და ისინი არ უყურებენ ამ დროს ტელევიზორს, იმიტომ რაღაც ახალი უფრო მეტი ეფექტი აქვს. ეხლა აღიარე, რომ გიყვარს რა ვაწვალებ. კი, კი, ძალიან გიჟდები ამ მომენტზე. ვაწვალებ და მერე გაახარებ თორე თუ ვაწვალებ, ვაწვალებ და არ გამოდის. არ გამოდის. მოკლედ ახლა გავიგებთ ვინარის შემდეგ იღბლიანი ადამიანის ვინაობას. ლალი თოშხუა გახლავთ ამ ბილეთის მფლობელი, რომელსაც ახლა დაურეკავთ. 599 7 3 5 0 ბოლო ორციფს არ ვამბობთ. ქალბატონი ლალი. ესე მეკნა. ქალბატონი ლალი. ლა. გამარჯობა. მოდი, ლალი. ჰაიმე. ჰაიმე. კალბატონი ლალიძანე, ვით? დიახ, დიახ. დაი, ხოგა. ჰა? ლალი თქვენ ხართ მიყურე? დიახ, დიახ, ისე. მოგესალმებით, საგზავნებით.
ქუთაისში. ქუთაისში. კიდევ ქუთაისში. გიყურებთ ხა? არა, არ გიყურებთ, მაგრამ სამსახურში ვარ. ხმაზე გვიცანით? არა, მაგრამ ჩაქმი არ მაქვს ტელევიზორი. ჩვენ თუ გვიცანით ხმაზე, ვინა ვარ? ვინ გესაუბრებათ ტელეფონზე? ახლა მომიტანეთ, ამბავი ხარგე პესეთან გინეგავედო. აჰა. ჩვენ უბრალოდ ქუთაისი მაინც არის. ქუთაისი. მოკლედ ჩვენ გვინდოდა ესეთი რაღაცის თქმა, რომ ჩვენ დავრეკეთ თქვენს თანამოქალაქესთან ქუთაისელთან, რომელმაც მოიგო ის, რა ქვია, მერსედესი და ვერ უკავშირდები და იქნება უთხრა თქვენ მაღაზიე გაწუხეთ მხოლოდ მეტი არაფერი. უკვე მოგიახავეთ. გადასცემთ. გადასცემთ. კარგი, მაშინ დაუბრუნდეთ თქვენ საკითხს. ქალბატონო ლალი, ქუთაისის მაცხოვრებელი ბრძანდებით, როგორც მივხვდით სამსახურში ბრძანდებით, როგორც მივხვდით. ნორმალა. დიდი ოჯახი ყავთ? არა. ვაიმე. ვაიმე. დამშვიდით, ნუ ბალახს. არა, ან პირიქით, ნუ დამშვიდებით, პირიქით. იხარეთ და იბედნიერეთ. ინფორმაციას ესე იგი არ ფლობთ რა პრიზები გავათამაშეთ დღეს? არა, არა. საერთოდ რა თამაშდებოდა, იცით? არც მაგი არ ვიცი, არ მიყურებია საერთოდ. გეთქვით ახლავე. ესე იგი, საერთოდ PSP-ს 4 სეზონი აქვს. 4 გათამაშება აქვს და ყველა სეზონზე ჩვენ ვათამაშებთ გრანდიოზულ პრიზებს. ეს არის 2000-ლარიანი ხელფასი. 1 წლის განმავლობაში ეს არის ახალთახალი ავტომობილი და ეს არის გარემონტებული ბინა თბილისში. თბილისში რა თავარია. ეხლა შემდგომი სეზონი გახლავთ და შესაბამისად ჩვენ გათამაშება სულ ახლახან დავიწყებთ. თითქმის ბოლოში გავედით, ასე ვთქვათ. მოკლედ თბილისში მოგზაურობთ ხოლმე? და მოდიხართ ხო? როგორ არა? კი, კი, როგორ არა? რითი მოდიხართ ავტობუსით? დიახ. აა, ავტობუსით და სამწუხაროდ მანქანა, ეს მანქანა უკვე გავათამაშეთ, იცით? და თქვენმა თანამოქალაქემ მოიგო. ასევე 2000 ლარიანი ხელფასიც გავათამაშეთ და თქვენ მოიგეთ? დინა! თქვენ მოიგეთ დინა თბილისში, გარემონტებული M-კვადრატი. მადლობა ბიჭი. შეიძლება მადლობა ბიჭი. ესე იგი არაფერი მოგიგეთ, მაგრამ ერთხელ მოიგეთ და ისეთი მოიგეთ, რომ მოიგეთ და მოიგეთ. ოევა! რამბავი შეფას არ მომიგენია. აი, ეს არის თქვენი ახალი ბინის გასაღები. M კვადრატში. ჩანობდადის გენათვალე და გაწოქცენ. გარემონტებული შედი იცხოვრე, ხო? ეგეთი ამბავია. მადლობა ძალიან დიდი, ბაიმე ბიჭერე. დაიჯერებ, როდესაც დაიწყებ ცხოვრებას ახალ ბინაში, თბილისში. გილოცავთ, მოკლედ ქუთაისმა დღეს ივაშკაცა იყო ჩაღარა. დაგემშვიდობები ლალი, დაგემშვიდობები. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა თქვენ და PSP-ს. რა კარგია. რა კარგია გვანცა, მოკლედ ესე იგი. დავასრულეთ დღევანდელი გათამაშება, გამოვლენები. ძალიან ძალიან მაგარი პრიზების იღბლიანი მფლობელები კერძოდ მოდი შევახსოვოთ კიდე. ეს არის 2000 ლარიანი ხელფასი 1 წლის განმავლობაში. ახალ თახალი Mercedes-ი GLA თუნდაც ვამბობ, ხო? სწორად ამბობ. და რა თქმა უნდა, ბინა M კვადრატში. ახალი წელი მოდის და ძალიან ბევრ სიურპრიზს პირდებათ PSP. ათობით სასაჩუქრო იდეა მუშავდება ახლა. კომპანიაში მოკლედ იყავით PSP-ს აქტიური მომხმარებელი. ისარგებლეთ ჩემი ოჯახის ბარათით, იმიტომ რომ ჯანმრთელობაზე, სილამაზეზე ზრუნვა ასე ადვილად ხელმისაწვდომია PSP-ში, იმიტომ რომ ეს ნამდვილად აქი არ არის. ეს გაცილებით მეტი არ მომბეზრდება ამის გამეორება. წინ მეგობრებო, ჩვენ გველოდება 4 სეზონი, 4 გათამაშების მესამე სეზონის ზამთრის გათამაშება, ასე რომ ერთმანეთს შეხვდებით თებერვალში, 9 თებერვალს, რუსთავი 2-ის პირდაპირ ეთერში. რა თავარია 9 თებერვლისთვის გათამაშებისთვის ბილეთების მიღება უკვე შეგიძლიათ ხვალიდან PSP-ს ყველა აფსიაქში, თუ კი ვერ ადევნეთ თვალყური დღეს ჩვენს ამახარისებელ გათამაშებას, მისი შედეგების ყურება ნახვა შეგიძლიათ ქართ წერტილი PSP.gz-ზე, ასევე PSP-ს ოფიციალურ Facebook გვერდზე, PSP Group ყველა აფსიაქში, ასევე PSP-ს ხელხაზე, რომელიც ნომერიც გახლავთ
2020 ყველას გილოცავთ გამარჯვებას. აი ამ ძალიან ბედნიერ ნოტაზე გემშვიდობებით და გეტყვით რომ პესპეხომ თქვენი და ჩვენი ოჯახის აფთიაქია. დროებით.